რასაც ვითხოვდი პირველ რიგში, ეს იყო მინიმალური ხელფასის დაკანონება. ბატონო ჩანგისთან ერთადაც კანცელარიაში შევიტანეთ ინიციატივა ამასთან დაკავშირებით. სამწუხაროდ რატომ ვითხოვდი, რომ მინიმალური ხელფასი ყოფილიყო 500 ლარი და 500 ლარზე ქვემოთ ვერც ერთი დამსაქმებელი ვერ შეძლებდა გადახდას დასაქმებულისთვის. იმიტომ რომ შევარდნაძიდან მოყოლებული გაგიკვირდებათ და შრომის კოდექსში დაკანონებულია თვეში 20 ლარი. გაგეცინებათ და 20 ლარი რომ გადაუხადოს დამსაქმებელმა დასაქმებულს. დავაკონკრეტოთ მაყურებლისთვის, მინიმუმს გულისხმობთ, მინიმუმ ანაზღაურებულ დასანიშნ სარგოს. კი, მინიმალური ხელფასი.